მილკა ჩუმად. ზურა. ვიწყებთ ესე იგი გაკვეთილს, როგორ დადო ბილეთი. შევდივართ აჭარაბეჭში და აქ ჩაწერ პაროლს და იც, ხო იცი? ესე, აქ გოგლიჩკას დაწერ. აქ პაროლს, მერე მოგწერ ამ პაროლებს და შეხვალ. მერე გადახვალ აი აქ სპორტზე. გადადიხარ სპორტზე. ესე იგი, მერე ჩდება ეს დაფა. აქ არის გუნდები, აი. ესე იგი, მერე რომელსაც გინდა ვთქვათ, აი, იუვენტუსი რეალის ერთიანი სიტყვაზე, პსჟ-ის ერთიანი, მანჩესტერის ორიანი, სიტის ერთიანი. ესე რასაც აირჩევ. მერე აი აქ, აი ამ ადგილას, ხო ხედავ, აი აქა კეთდება ბილეთი. აი ეს შენი ბილეთია აქ. აქ მერე ჩაჭერ ფსონს, რამდენიც გინდა რომ დადო, 2 ლარი, 3 ლარი, 5 ლარი და ესე. აქ რო დაწერ, ვთქვათ დადე 2 ლარი, ხო? მერე აი აქ ქვევით სარიელ ადგილას დააწვევი და განახებს რამდენს იგებ. მერე დააწვევ დადებას და დაიდება. სულ ეს იყო გისურვებ წარმატებებს. ესეც ეს, აბა შენიც.